მშვიდობის ეს იმედი ლაივია გიორგი ფუტკარაძესთან და მაგდა ანიკაშვილთან ერთად. გამარჯობა, მთავარ ამბებს გიყვებით ისე როგორც არავის სხვა. როლების გადანაწილების ვადა იწურება, რადიკალთა შოუს სრული სასცენო შემადგენლობა მარტში უნდა დამტკიცდეს, თან სპონსორები უმკაცრეს ეკონომიაზე გადავიდნენ და იმუქრებიან, რომ სტატისტებს კოსტუმებს არ შეუკერავენ. გემი კვიპროსიდან ზღვაში ვერ გავიდა, ძრავი მწყობრიდანაა გამოსული, ორთქლის ტურბინები არ მუშაობს, მეზღვაურებიც გაიცნენ, კეზერაშვილი კი გემბაზე ეულად დგას და ალამს იქნებს. რაც ნიშნავს, რომ ოპოზიციას კარზე საარჩევნო დედლაინმა მიუკაკუნა, ჭირველობის ფუფუნება აღარ ავის აქვს, რადიკალები უნდა ჩამოყალიბდნენ, ვინ ვისთან ერთად აპირებს ოქტომბერში გედის სიმღერის შესრულებას. მიუხედავად იმისა, რომ ბუნებაში არ არსებობს ის კომბინაცია, რომელიც აი ამ ბევრ მინუს პოლიტიკურ პლუსად აქცევს, ეპისტოლარული ფუსფუსი სოცქსელში უკვე დაწყებულია, მაგალითად ჯერ დაუკვალიანებელი ნინო ლომჯარია წერს, რომ საკუთარ პარტიას ან, არ უფრო ზუსტი ვარიანტი იქნება, რომ ვერ ქმნის, მსხვილი ოპოზიციური ცენტრის მომხრეა მზადარი ის თანამშრომლო სოლიდურ, სიმპათიურ და სერიოზული გეგმების მქონე პარტიასთან შეხვდება, თუნდაც პარლამენტის წინ ვარდით ხელში. რედაქციაში უარყოფითი პასუხი მოვიდა, ბარიერი შიშით შექმნილი ოჯახების არ მჯერა და ისედაც უკვე დაოჯახებული ვარო, მოიწერა ნიკა მელიამ, როგორც ირკვევა, მის გუნდში წინა საპრეზენტაციო სამზადისია ახალი პლატფორმის შესახებ უახლოეს დღეებში გაკეთება განცხადება, ამტკიცებს ბაჩო დოლიძე, თუმცა რა იგულისხმება ახალ პლატფორმაში გაუგებარია, რადგან მელიას ყველა პოტენციური პარტნიორი არ მიაერთნება ეს ჯაფა არის თუ იმ სხვა ყველა ძალიან ძველი ნაცია, მათ შორის ხატია დეკანოიძე, რომელიც ასევე ანონსებს, რომ მარტი ბოლოვა და როდესაც პაიკებმა სასტარტო პოზიციები უნდა დაიკავონ. ამ ფონზე რადიკალების გემზე განგაშის სიგნალები ჩაერთო, ძრავი მწყობრიდან გამოვიდა. გვარამიამ, რომელიც გიგი უგულავას აღიარებით ნაცმოძრაობის მთავარი მოტორი იყო, უმისამართო ბრუნვა დაიწყო. დიდი ხნის წინაურია მესაჭე მელიამად, შესაბამისად ახლა არ იციან როგორ დაიძრან. კრიზისი, რომელსაც კვიპროსის კლანის მიერ დანიშნული მენეჯმენტი არ აღიარებს, სახეზია. ბაშაძე ისევ გვიმტკიცებს, რომ მთავარი მოტორიც და აკუმულატორიც სააკაშვილია და სხვებს ყურადღება არ უნდა მივაქციოთ, თუმცა საქმე ასე მარტივად არ არის. რამდენიმე ფლანგზე გაშლილ რადიკალებს აქვს ჩუმი ამბიციები, ვის რა თანამდებობები ეკუთვნის და როგორ უნდა გადაინაწილონ ჩრდილოვან კაბინეტში პრემიერისა და მინისტრების ვირტუალური სავარძლები, რადგან არეულობაა უგულავამ დრო იხელთა და საჯაროდ დამოძღვრა დაიწყო. ის გზა აბნეულ თანარადიკალებს ამშვიდებს, რომ თანამდებობები ყველას შეხვდება და ახლა მთავარია სცენარიდან არ გადაუხვიან, მაგრამ სანამ უგულავა მოძღვრავს, ამ დროს ტრადიციის თანახმად გამოჩნდება ხოლმე თამარ ჩერგოლეიშვილი, რომელიც მიწასთან ასწორებს მას. ახლა ასე იყო ახლაც, ჭკუასუსტი, უპირო, არარაობა და მრავალი სხვა კომპლიმენტით შეამკო და თქვა, რომ პოლიტიკაზე საჯაროდ მსჯელობისას, როცა ამას უგულავა ბედავს, ეს არის ქართველი ხალხის შეურაცხყოფაო. ამ ძიძგილობას ვივამედის პალატებიდან ადევნებს თვალს პატიმარი პაციენტი და გული ეცვის მისი დაზრდილი ბარტყების უმადურობის გამო. ხან ჯარჩი აბარებდნენ, ხან წარსულის პოლიტიკოსად მოიხსენიებდნენ, ხან შევარდნას და ფიზიკურ გამოხსნას პირდებოდნენ, მაგრამ ყველაფერი მხოლოდ ცარიელი სიტყვები აღმოჩნდა. მოკლედ, არანაირი პატივისცემა ბელადების მიმართ. არა და თუ ვინმე აქვს პრეტენზია ოპოზიციის ჩრდილოვანი კაბინეტის მეთაურობაზე, სწორედ სააკაშვილია და არაფრის დათმობას არ აპირებს. ენდობა მხოლოდ რამდენიმე ერთგულს, საჯარო მადლობას ერთის მხოლოდ სოფო ჯაფარიძეს, რომელიც სულ უფრო იმყარებს პოზიციებს, როგორც მიშას კულტის ყველაზე წარმატებული პრომოუტერი, თან ასეკოვან ადამიანებს ეხვევა და ჩუმად კბილებს უთვალიერებს, როგორც ჩანს მასაც აქვს ძველი პროექტების აღდგენის იდეა. სააკაშვილი სპეციალური სუპერაგენტი კი, რომელიც საჯარო მადლობას არ იღებს, მაგრამ ფარულ ინსტრუქციებს შესანიშნავად ასრულებს, გუბას სანიკიძეა, ხან ამუნათებს ნაციონალებს, რომ მათ აწყობთ ლიდერი ციხეში, რადგან მისი ავტორიტეტის ეშინიათ, ხან იმუქრება, რომ ვინც ბელადის თავის ფლებისთვის არ იბრძვის ოქტომბერში ყველა ქუჩაში დარჩება. არც იმის აღნიშნა ავიწყდება, რომ სალომე ზურაბიშვილს საშემოდგომო აქვს გამოყოლილი და თუ უნდა რადიკალთა სკოლაში სწავლა გააგრძელოს, ერთი ხელმოწერა უნდა დააფიქსიროს შეწყალების აქტზე. ახლა ლელოს გაჭირვების შესახებ უნდა მოგიყვეთ. სატრანსფერო ფანჯრის დახურვა ისე მოხდა, რომ მესამე ცენტრობის ამბიციის მქონე ხაზარაძის პარტიამ ვერ იპოვნა საკუთარი ადგილი ვერც ქვეყანაში, ვერც პოლიტიკურ დაფაზე და ვერც არითმეტიკაში გაერკვნენ წევრები, მიუხედავად იმისა, რომ პარტია ბანკირებმა დააფუძნეს. სალომე სამადაშვილმა იწვალა, დათვალა და გამოაცხადა, რომ ქართულ ოცნებას 70% მხარს არ უჭერს და ჩვენ იმ 70%-თან ვაპირებთ კოალიციასო. სინამდვილეში რეალობა ასეთია. სამადაშვილს და ლელოს მოსახლეობის 98% მხარს არ უჭერს და არც პერსპექტივა ჩანს, რომ მოდესმე დაუჭერს. ამიტომაც გონი ჯობს, რომ გირჩების რჩევას მიყვნენ და სხვა პარტიების სიაში იყიდონ ადგილები, ასე უფრო გაერთობიან დამფუძნებლობის და წევრებსაც შეიძლება შანსი ჰქონდეთ ისევ მოხვდნენ პარლამენტში.
Colectivul naționalizării და ყოფის თამაშები სასაცილოდ არ ყოფნით გირჩის წევრებს, არა მხოლოდ იმიტომ, რომ რადიკალები ძალიან ცუდი მსახიობები აღმოჩნდნენ, თავარი მიზეზი პრაგმატული გათვლა. Ყველა ნაცური პარტია უნდა დაბრუნდეს ნაცებში. Ორი ნიკას თამადობით უკვე უწყვეტად ღაღადებს იაგო ხვიჩი, ამბობს, რომ მელია იქნება თუ გვარამია რეალურად ძირძველი გულწრფელი ნაცები არიან, ვერც კი წარმოუდგენიათ დარჩენილ დროში მათ რაიმე არანაცური გააკეთონ. Ზოგადად კი გირჩის ვერსიით ახლა ვაჭრობის პროცესი მიმდინარეობს, ყველა ცდილობს რაღაც გამოიმუშაოს და შემდეგ დიდი რეკონსილიეიშენი უნდა შედგეს, ანუ სააკაშვილი შვიდი პარტიის დაბრუნება საწყის წიაღში. Ეს ყველაზე მომგებიანი საარჩევნო კომბინაცია იქნება, უფასო რჩევამისცა რადიკალებს გირჩმენ. მესამე ძალის შექმნას ცდილობს პრეზიდენტი სიმბოლური ფუნქციებით, საპრეზიდენტობა და სრულდება, როგორც ჩანს, საალმე ზურაბიშვილის საბოლოოდ ჩამოყალიბდება სტოკჰოლმის სინდრომის სიმბოლოდ, რადგან თავარ მოკავშირე ტყავს ძალები, რომლებიც მას რუს აგენტს რეზიდენტს და მოღალატეს ეძახდნენ. Მეტიც, მან უკვე ზუსტად იმ ტერმინებით დაიწყო საუბარი, რითაც ცდილობდნენ მის დამარცხებას 2018 წლის არჩევნებში. Ორი დღის წინ გამოაცხადა, რომ შემოდგომაზე არჩევანი ევროპასა და რუსეთს შორის იქნება. Მის ბოლოდროინდელ პოლიტგანწყობებს თუ გავითვალისწინებთ, ცხადია ზურაბიშვილი, რომელი პარტიის სასარგებლოდ მოუწოდებს არჩევანი გააკეთოს, არა და ბედის ირონიით, იგივე მესიჯბოქსით მასა და გრიგოლ ვაშაძეს შორის აკეთებინებდნენ არჩევანს ხალხს მისი ახლანდელი მოკავშირეები. Ai am საინტერესო თემებზე ვისაუბრებთ ახლა სტუმართან ერთად. Სოზარ სუბარი, ხალხის ძალის ერთ-ერთი ლიდერი, შემოგვიერთდა სტუდიაში. Საღამომშვიდობისა, სოზარ, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. Მოდით დავიწყოთ იმ თემით. Დიდი მადლობა მოწვევის ჯერ და მე ვესალმები მაყურებელს. პრეზიდენტის როლი, მისი მცდელობა, რომ გარშემო შემოიკრიბოს ასე პატარა პარტიები, ვისაც ბარიერის გადალახვის პრობლემა აქვს და მის მიერ დასახული არჩევანი, რომ ოქტომბერში იქნება რეალურად გაყოფა ან ევროპა, ან რუსეთი. Რას ფიქრობთ, რას ემსახურება ასეთი პოზიცირება? Საალმე ზურაბიშვილმა მორიგჯერზე დაარღვია საქართველოს კონსტიტუცია, მორიგჯერზე ქართულ სახელმწიფოს წინააღმდეგ გაილაშქრა, იმიტომ რომ კონსტიტუციის დარღვევა თან იმ ადამიანის მხრიდან, რომელიც უნდა იყოს კონსტიტუციის დაცვის გარანტი, არის ბრძოლა საკუთარი სახელმწიფოს წინააღმდეგ, საკუთარი პირობითად, იმიტომ რომ მართლა როგორც ჩანს, ეს არ არის მისი სახელმწიფო და იქ სადაც დღეს ის არის წასული, განცხადებებს აკეთებს, ინტერვიუებს იძლევა, რომლებიც ასევე დამაზიანებელია საქართველოსთვის. Მან უკვე თავისი განცხადებები წინასწარ დაიწყო, ერთგვარი წყლის შეყენება კი არა, დაიწყო ფაქტობრივად 24 წლის ოქტომბრის არჩევნების არცნობისთვის საფუძვლის ჩაყრა, დელეგიტიმაციაზე ზრუნვა, როცა ამბობს, რომ რუსეთი ჩაერევა საქართველოს არჩევნებში და რაღაც ესეთ მასშტაბებს ელაპარაკობს. Მცდელობა ექნება. Მცდელობა რუსეთს არჩევნებში ჩარევის ხშირად ვკითხულობთ, რომ აქვს ხოლმე შეერთებული შტატების არჩევნებში, ბრიტანეთის არჩევნებში, სხვადასხვა ევროპული ქვეყნების არჩევნებში. Მაგრამ საალმე ზურაბიშვილი მაინც გონია, რომ მიანიშნებს იქეთკენ, რომ დღევანდელი ხელისუფლება არ არის პროევროპული. Ეს პრინციპში ღიადაც უთქვამს და ალბათ ეს ფრაზა არის იმ გააზრების გამოძახილი, რაც მას აქვს ბოლო პერიოდში, ბოლო ერთი წელია თუ ორი წელია, ხო? დავამთავრებ მაინც ამ იმას. Თუ ლაპარაკი არის ჩარევაზე ებგაგებით, რომ თქვათ რაღაცა დეზინფორმაცია გავრცელდება ან რაღაცა დაფინანსდება საქართველოში, საქართველოს მოსახლეობა არის ძალიან კარგად დაცრილი ამაზე და განსხვავებით ძალიან ბევრი თქვათ დასავლური ქვეყნისგან, მან თუნდაც იგივე პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნებიდან, მაგალითად მოლდოვა, რომელმაც ჩვენზე ერთი წლით ადრე მიიღო კანდიდატის სტატუსი, საქართველოში პრორუსულ ძალებს არ აქვთ მხარდაჭერა. მაშინ როცა მოლდოვაში დაახლოებით 50-50 იყოფა მოსახლეობის პოზიცია, თქვათ პრორუსულსა და პროევროპულს. საფრთხეს არ წარმოადგენს, აი ჰიბრიდული ომი როგორც სურავის შეიძლება. მაგის გამინდა ზუსტად, რომ საქართველოს მოსახლეობა თვის საქართველოს მოსახლეობა აცრილია პრორუსულ პროპაგანდაზე და საფრთხეს არ წარმოადგენს, მხარდაჭერა არ აქვს ამ პროპაგანდას და შესაბამის ძალებს და საქართველოს მთავრობა კიდე ყველაფერს აკეთებს, რომ არჩევნები ჩატარდეს ზუსტად ისე, როგორც არის საუკეთესო საერთაშორისო სტანდარტი. თქვენი კითხვა, ჩემი კითხვა მდგომარეობდა იმაში, რომ საბოლოო ჯამში საალმე ზურაბიშვილი ამ ნარატივს იმეორებს უკვე დიდი ხანია, რომ ქართული ოცნება არ არის პროევროპული ძალა. თქვენ წეღან ჩამოთვალეთ მთელი ის რასაც აბრალებდნენ საალმე ზურაბიშვილს და აბრალებდნენ მაშინ იმაშდა, თორე ეხლა რო უყურებ, არც ვიცი აბრალებენ თუ არ აბრალებენ, ყოველ შემთხვევაში საქართველოს ინტერესებით, რომ ეს ადამიანი არ გულისხმობს, ეს ფაქტია. აი რაც თქვენ ჩამოთვალეთ, რომ ის არის პუტინის აგენტი, ის არის რუსი რეზიდენტი, ის არის მავნებელი რეზიდენტი და საქართველოს მწერი და ასე შემდეგ და
Soret, cartul, o să-mi sadme, hahis, hardaceram, kahada, șesazlebeli, misi prezidentat, kahtoma, rac, kidevert, kahtoma, morb, iho, șetstoma, čvenim, hridan. I kam de mi vida, sakmoro, ondgi, staevic, kabina, ha, salome, zurabișvili, roi, arcevani, billboard, debidan, misi sahega, krate, cartul, o să-mi sadme, lidere, bi sahega, bi knero, egoet, kwa, hahis, tu, ha, no, tu, ama, saravice, tam, sunt, kwa, și, gaimar, džoben, gaimar, džob, național, rumo, zroba. Susta dismozroba, romelic masruset, agenda, da, atschadeb, da, da, romelic liderat, da, stres, ara formal, liderat, golineba, salome, zurabișuri. La ce heba, sa cartul, zgevandeli, helisuplebis, pro-rusulubas, tu pro-europulubas, tu pro-cartulubas, stres, sa cartul, helisupleba, miaze, ai masru, sa cartul, sa cartul, iseti doni suverenitate, romegoris, arconia, arastrus, da, am suverenitate, scamtki se baris, umtauresi mizani, stres, soret, oritvisi, da, ahlobit. Vizina Ivanishul normal, lista brunda politica și Ganat Shadarom, Tavaria Amutsana, Ikneva, Sakartvelos, teritoriul Klianobis Agdgena, de Eurocaușul și Gatsevria Nebada, Eurocaușul și Gatsevria Nebizvada, de Daitkva, Polova, de Doriata Sostaticeli, Holo Akamde, Sanam Amutsana Bida Isahebuda, Sakartvelos, Sored Gavandel Mahelis, Prova Mirazia, Eurocaușul Tan Asociirebis Hlasekulebas, Uvizomi Mosulas. Șanse au fost să se partea se sari naționalul Mozroba. Vertserti partia, vert Revandeli, Mocemulobit, da vert rame perspectiva și am șanse sfermoi poep se sari Natele. Am asa ceuneb scola cleva, am asa ceuneb sa zgodobis, ca în scobis scola gamu cleva, da elementarul logica ce ori dava cu detai rata unda misce în hmat, cu atma galitat. Nica Guaramia, srodesat, Nica Guaramia, asi procentit, ari gaigiubului naționalul Mozroba. Visa stațelul Mozroba, unda naționalul Mozroba, Mizcemskmasda, visez naționalul Mozroba, armin runda, este ni armi semehmas, arts cert, arts meurs, arts mesamendica, arts meotre, vigața sfârșit. Și sabo, jam și escamu, i-ți o serti, dit gaertiane, basi se naționalul Mozroba, bisirul, un erti sit gamova opoziție. Ai să arăvi nariți, simitom rom, amas beurira nu ușli scal să se gaertiane, basi scal. Pironul ambiție, pironul rixi, ola sconiaro, gada la haus, barieri, dar meore, tu ertiani si aici, nu, meore, da, izgleda, si aici, adgilistuis, tau gada cluli, buzol, ertmane, ca ai socholat ce ceamen, imitom rom. Coalam cargadici s-a rotcat, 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 s-a Gaiu, când este vorba de bida, rocofilul comașii de 100% ani barieri, dar ce boda, barieri smirma. Igive, na, stumrobistru s-a scuni vaxene, salume zurobișul, rode s-a sorit, a zis, s-a scuni, da, arceonepși, da, mu, ide vlad, ta visi parte, it, da, tvitvartul, bis arceonepși, a 100% dar sunt nebuli, o god am scăpat, nu biti imitorul vici, a 100% dar sunt nebuli, coro, absolut, rot, coda, sacre buloși, umreule subas, moi poebda. Tpili și stă, ne bismir municipalitate, ci, rumilce a cartoloșe, da, sabolo.
საქართველოს ვერცერთ მუნიციპალიტეტში ვერცერთი კანდიდატი ვერ გაიყვანა და ჯამში ჯამურად 2% ის ფარგლებში აიღო და ეს ამბიციები და ეს არასწორი გათვლები უშლით ხელს მათ გადადგან რაციონალურად. მაგრამ როგორც ჩანს ერთ-ერთი ნაწილი არის ფინანსებიც, ხო? პარლამენტის თავმჯდომარე საუბრობდა სქემაზე, რომლის მიხედვითაც ფინანსები შემოგვდა ეგრეთ წოდებული პარტიული NGO-ების სახით, რომ არსებობს მაგალითად ვაშაძე ღიადაც თქვა, გირჩებმაც თქვეს, რომ აქ თავიანთი დაფუძნებული NGO-ები, აქ შემოდის ფული და ამას კეთილ მიზნებს ვახმართო. რა იცით ამ სქემაზე? Ეს არ ახალი, რამე ახალი სქემა არ არის, ეს დიდი ხანია ვიცით, რომ პარტიები ქმნიან NGO-ებს და ეს NGO-ები ფინანსდებიან დასავლური სხვადასხვა ფონდებიდან. ძალიან სამწუხაროა, რომ ეს ფონდები არის ხშირ შემთხვევაში სამთავრობო ფონდები, როგორიც არის თქვა USAID, სხვადასხვა ევროპული თუ ევროკავშირის, ევროპული ქვეყნებისა თუ ევროკავშირის ფონდები და ეს არის საქართველოს კონსტიტუციის პირდაპირი დარღვევა. Ფონდი, რომელიც ამას აკეთებს, ქვეყანა, რომელიც ამას აკეთებს, ის პირდაპირ გვეუბნება, რომ ის არცემს პატივს საქართველოს კონსტიტუციას, საქართველოს სახელმწიფოს და საქართველოს სახელმწიფო სუვერენიტეტს. ამ შემთხვევაშიც თუ ქვეყანა არის პარტნიორი, მეგობარი, წლების განმავლობაში გვაქვს კარგი თანამშრომლობა, აი ამ შემთხვევაშიც პრობლემაა ასეთი დაფინანსება. კემი დეგნანი იყო დღეს პარლამენტში და თქვა ერთ-ერთი კითხვა, რომელიც რობინ დანიგანი, კემი დეგნანი აღარ არის. რობინ დანიგანი იყო დღეს პარლამენტში. Da, უსვა კითხვა დახურული იყო შეხვედრა და არ გავაჟღერებ პასუხი რა იყო, მაგრამ რადგან კითხვა საჯაროდ იყო თქვენს ეთერშიც, მათ შორის კითხვას გავემეორებ ჩემმა კოლეგამ დავით კაჭარავამ და უსვა კითხვა, რომ როგორ უყურებს იმ ფაქტს, რომ ამერიკის მთავრობა USAID-ის მეშვეობით თუ ამერიკის საელჩოს მეშვეობით აფინანსებს იმ NGO-ების საქმიანობას, რომლებიც სახელმწიფო გადატრიალებას გადატრიალების მოწყობას ცდილობენ, აფინანსებს ტრეინინგებს, აფინანსებს იმ თანხებს, რომლებსაც პასუხი საინტერესო აქვს. პასუხს არ ვიტყვი, მაგრამ პასუხი არ იყო დამაკმაყოფილებელი და არ იყო ის, რასაც მეგობრისგან უნდა ვისმენდეთ. ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი, ისევ როგორც მიუღებელია იმ NGO-ების დაფინანსება, რომლებიც სახელმწიფო გადატრიალების მოწყობას ცდილობენ და ხშირ შემთხვევაში ეს გაცხადებულიც აქვთ ბიზნესში, მათ შორის პროექტის მიზნებში. და ბარემ რახან ამ თემას ერთი სიტყვის თქმაც საშუალებას მომეცით. ხშირად აი დღეს თქვენს სიუჟეტს უსმენდი და ერთმა მეგობარმა და ამერიკა გამა ეს მოკლედ ყურადღება გამომახვილებინა თემაზე, რომ სამოქალაქო საზოგადოება, სამოქალაქო საზოგადოება, თქვათ რაღაც წინააღმდეგია, ხშირად ვამბობთ. ძალიან კარგი ტერმინია სამოქალაქო საზოგადოება და ნუ ვავიწროებთ ამ ტერმინს იმ ორგანიზაციებზე, მაინც და მაინც, რომლებიც პირდაპირი აგენტურა არიან, რომლებიც ცდილობენ სახელმწიფო გადატრიალებას და ქვეყნის დანგრევას. სხვათა შორის ვაცლავ ჰაველს ჰქონდა ძალიან კარგი წერილი სამოქალაქო საზოგადოებაზე და ის ზუსტად ამას ამბობდა, რომ მარტო NGO-ები სამოქალაქო საზოგადოება არ არის, სამოქალაქო საზოგადოება არის გაცილებით ფართო, აქ შედის რელიგიები, აქ შედის თქვათ ინტელიგენცია, უნივერსიტეტის პროფესორა, რა ქვია, ხელოვანები და ასე შემდეგ, ეს ფართო ტერმინია. თუ ვინმე არ უნდა შედიოდეს, ეს არის ზუსტად ის NGO-ები, რომლებიც წარმოადგენენ უცხო ქვეყნის აგენტურას და მეხუთე კოლონას საქართველოს. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც უნდა ვისაუბროთ, ეს არის ძალიან დინამიურად განვითარებადი პარტნიორობა ჩინეთთან, ხო? რასაც ოპოზიცია ასევე გარკვეულ საფრთხეს მიიჩნევს იმ კონტექსტში, რომ ეს არის თითქოს პროდასალური კურსის შესუსტება და გარკვეული რისკი ჩვენი ევროატლანტიკური არჩევანისთვის. როგორ ფიქრობთ, ეს სრული სპეკულაცია თუ შეიძლება რეალობასთან რაიმე სიახლოვეში იყოს? ოპოზიცია ეს არ არის უბრალოდ სპეკულაცია, ეს არის მტრობა საქართველოსი ასეთი ნარატივების გაჟღერება. ჩვენ რა თქმა უნდა გვინდა, რომ ყველა ქვეყანასთან გქონდეს კარგი ურთიერთობა, მაქსიმალურად კარგი, და ჩინეთი მით უმეტეს არის ქვეყანა, რომელიც არის მსოფლიოს მეორე ეკონომიკა, რომელიც თან ისეთი ტემპებით ვითარდება, რომ შეიძლება მალე პირველი ეკონომიკაც გახდეს, არის უზარმაზარი გავლენების მქონე სახელმწიფო და ჩინეთი ის სტრატეგიული პარტნიორობის ხელმოწერის დროს გაგახსენებთ სი ძინპინის სიტყვებს, რომ რაც არ უნდა მოხდეს მსოფლიოში, როგორც არ უნდა შეიცვალოს სამყარო, ჩინეთის ხარდაჭერა საქართველოს მიმართ იქნება ურყევი და ეს ურყევობა გამოიხატება მათ შორის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის ხარდაჭერაშიც და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე უფრო დიდი ამოცანა ჩვენ არა გვაქვს, უფრო დიდი ეროვნული ამოცანა და თითქმის ვერ წარმოვიდგენთ ქვეყანას, რომელსაც შეიძლება შეეძლოს უფრო დიდი გავლენის მოხდენა ამ უმთავრესი ამოცანის გადაჭრაზე, ვიდრე არის ჩინეთი. ეს ერთი. მეორეც, ჩინეთთან
strategiul partnerilor ba, scălșecul ba, ba, ca formă bulișerte, buștate, polonez, ucraina, evrocaușir, spliana de evrocaușir, zalem pe urcă ca nas, mati vaci robistone, are gațile bit magale vidre, sa cartolos, da, sa cartolos, es potențial, girki de asta, tu se veli guaxton, da, avit visotki de vas, a care se vor șua de repniska în tareba, i se orcrivi, vaci robas, romelic, a se vezi zalem nișnovane, ce nicu anistis. Cine ti are cuca na romelic, zadarit, zalem didi investiție, bi, ceados, ce nicu și de tan amas ar moa colebs, la asta este politicuri gaulenis, stelobeps, dar este sari și întuis u agresat a nișnolovani, dar polos, uite, uirom, titpi zamdeni, od stat, itele la mesho, șerte bustate, tan ce îngoax, strategiul lui partenerul Biscașecului Badade Buli, da, am fost cam noloba și vermi valțe, tu brălut, pida piri reisi roi, o să fiu prin avit, agar oam bopt, tau și supal, vaci robaze, agar oam bopt, tau și supal, i s-au vizum imosloaze, mașinul s-a escola peri, cine te tan zalian male, ai martla tu ebis cam noloba și mă guarda da, didi perspectiva, ax, ore, da, am economicul, ar vход economic. Este să fie gamut ca parlamentist, aș domare, mat. Etichit, oamenii de dagi, s-a țanam, dar avem și de obicei. Polut, avizeb, tan dacă aș fi reptet, mai zda, homa, de zalian și lovania. Șerleba America, marmoc, s-a u vizum imosloma gram. Rodesat, ce-ns mezobel cu acneps. Bidan, vin și tchoven, vizas, magalitat, Somhetidan, Azerbaijanan, tweet rusetidanetski, vizis, motchone, bizdagma, opile, biz procent, iar samger, magal, udresa cartulos, iar martla gaugebaria, da, verhtobi, mașin, sadari, strategiul partnerului. Mindea, kithot, sarcevno, coaliție, bze, da, am coaliție, biz pedze, ho, s-a bulugeb, șem, nahetro, magal, tată, opozițiuri, na, coaliție, biar se bops, ramdeni mecalakși, sadat, umravle, soba, kautam partie, bze, am drulat, es, partie, biahlat, gesiza, hemacioris, gaharis partnerul, apireben, arcevno, bze, salkec, asuas, rogur, apasept, zogadat, perspectiva și am partie, bze, tanam, șromlobas, mi-o hadau, timisaru, ahla, etmai, cemi, ginebien, formalurat. Kide vitui, ai coaliție, rugur, dalag de bara, minarit, si, si, mitom roma, ai, zalien zneli, tuton mat, tuzat, sinam dileși, zalien argat, iciaru, gadala, ho, o las gauci, de bada, im gadala, ho, și tu vihața pe crop, strop, ho, te exprocent smire, pe magalita, le lom pida pe tkoa, gabera, da, exprocent smai se urgasta, ta visi, și sa zglobe, exprocent sa vihepto, im exprocent și vin ceaci deba, cu atât schracația 100% imediat ihoara, vin ceaci deba, amaze, da, ho să avem nertmandit scarțul. Ca harias, are axa, are naeri șanse, gata la huis, dar mitumetes, ține arceunul, putea și da rebit, ori arceunul zei, oho, pirul arceunul zei, mai înțmi, eu m-am magali procent imitoro. Arcele din Hmas, Titkosis, Ragaza, Bizina, Ivanișulis, alternativul proiectului, am ori arceunul zei. Zalegrma, daiți, am isma, procentma, da, dres, supe, mas aranari șansi, arax, ca să cutrebi, mișem de grațman, alianții ca forma națională, mozdrova asta. Națebi, mas, mas ar bise benda, visas națebi, arucoar, zimat, tuis, upe, escahtat, etel, hazi, romnis, ca da, cu sa, plat, tu sari, mi-o rebel. Madloba interviu, stui, sozar, subari, halti, stali, serterti, lideri, ocueni, stumari, gem și dobe, bit, sozar, gheu, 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 Mă bulez, dam, kicsta, rustavi sacre buloși, sa. Arab holod rustavi, mă rog, sa. Dar nu, bași, meris proiecte, bibloke, voda, arte, voda, matigan, hiloda, meriam uciua sacre buloși, stavi, stavi, zalen, sa interesu, sacme, eu, moi go, es sacme, da, mea, hlak, tava, zapro, daure, kot rustavi, smers, nino, laca, bide, sta, gamu, kit, kot detalii. Ibeta, da, manam de, sacre buloși, mo, eta, da, mi-a nepsrom, ano, es proiecte, bromel, ce dio, da, sa bolo, jamši, sacre buloși, sa arga dio, da, schtomaze, ubrol, ce sa blok, omisi iz donezetski, ce de tugui pasuhepsni, nu s-a interesat nici nevar, ra practica arsebops rustavši, rodesat sacre buluari sa opozițiuri, holo, merieri, martoli partei este armul madgene, leho, tugui pasuhepsni, ikneva s-a interesat am temaze sau varida, s-a bolugem și sarcelit principiul și el va Imedi la evident gire ca Magdanica și Lida Gheorghe Putcarațe. Ram de nime, kit hoagwaps,
Sagam șuido bizahlo pirda pireterși hart. Tkuenda zalian ciota dros agartmevt, kitva gvaqs im sasamartlo processtan dakavshirebit, romel sakrebulos cinaamde gaimart. Ai, modit pretenzia rashi mdgomareobda es ro gvitkhrat, to rogorc vichit tkuens tavazobdit sakrebulos mnishnelovani proektebis ganxortsielebas da sakrebuloshi es temebi igblokeboda, ase iqo? Ies orice liscanul obișnuit să crezăm de vânt, vom avea vot mesajul de lida în corect cu ce au săcrat stânectat, sau poți să partii când ang nașcu pe bastan, ustau și principiul italienii se adia nu corob, canonistar cu vasat să agareri de bianda, sora da mă guaizua să samat voși. Nino, mize strasam bobe, ne se dami ane bianu, să bolujam și rodi să zari reben, gadați cu tine, zari reben, cu ce mi-am mitanit proiecte, să i razge obne bian. Iți ce acord este parial, urat să crebu o să cu fete, iți euri scanaris, este a complexă bulir, un problem să fată mie de pe mandat, dar v-am zis să stau, să stau aici, în interese de unde ai zis-o. Național Rivozra Obis, Evrebi Arian, Comisii sau Stomare Epida, Coaliția Rom Șecres, Iroeli Vedre Epida, Gargat Cianda, în tot hanem de pe Bibi, a urat este ca ta inățeles, ca să fie partii să bebi Arian, al Trebiaris, sau Stomare, să crebu o sită, Comisii წევრები და კომისიის თავმჯდომარეები არიან ნაციონალური მოძრაობიდან და სწორედ ჩვენგან შეტანილი საკითხები ამ კომისიებში ჩერდება. ნინო, შეგიძლიათ მაგალითი მოგვიყვანოთ, აი რა საკითხი იყო, აი მნიშვნელოვანი, რომელიც თქვენი აზრით უნდა განხილულიყო, უნდა გასულიყო საკრებულოში, მაგრამ დაიბლოკა. Magda, mă ofticrop, probai, meri, dar m-am zadebuli absolut, pretvala sa ketri, ali s-a bosahleba sa șetahlebul, dar a carunda șevidez, i s-a omelihat sa cup, s-a sahleba sa zaucleba teheba. Magda, sa te fabolo sa ketri, vreau sa zugua sistemati urigafta, da ca și da mati hridan reglamenti starbola, bolo sa ketri, vreau magda, sa zhovolta monitoringis, a gazlia rebata, nu sa pa zhovole pse, i ce trom, dar i-a dit probleme biari, a urat kalaxi, i ho sa transporta sa ketri, vreau și de sa transporta sa ketri. Machori, si pot developa un disacit habita, atunci când ჩვენ ინტერესია რომ რუსთავი გახდეს sa investiții individuale, ce mă uite sa hali investiții, adică sa nu uite bine, ca uite sa sa mi-a nebun curăben, sa trebuie o opoziție și sa uite am politicuri absurd, machi sucre, arată și și moment, iar om rustau și da, iți pot oare bine. Nina, șeiți leba situația sa sa martor sa angadeți cu etile bișep, deci molodini raga, tot dacă și dobebit. Молодини არის ის რომ ჩვენ წილკივილით ჩუბით აღალმაღალით არ დავამტკიცეთ ჩვენი სიმართლე რეალურად მივედით სასამართლოში და შევეცადეთ რომ ყოველის არგუმენტი მოგვეყვანა რაც ჩვენ სიმართლეს დაამტკიცებდა ალბათ ცოტა კონს მოვლენ და ამ დაჯგუფებიდან გადავლენ ისო საქმიან ნაწილში რაც თქოს რუსთავს ძალიან ჭირდება რომ მადლობანი ხოთ კონცენტრირებული საქმეზე და იმ გამოწვევების დაცლებაზე რაც თქოს ქალაქში მადლობანი ნინო ლაცაბიძე წარმატებებს გისურვებ ნინო ლაცაბიძე რუსთავის მერი იყო სატელეფონო ხაზზე. Ჩვენ გავაგრძელოთ ეთერი. Ახლა უნდა შემოგთავაზოთ საინტერესო თემა, რომელიც ერთი თვეა უკვე ევროპაში აქტუალურია და ეს ეხება ფერმერების პროტესტს. Ორ შაბათსაც ფერმერების ნაწილმა დაბლოკა პოლონეთი-გერმანიის საზღვარი და ჰქონდათ იქ აქცია. Აქციები გაიმართა ასევე ბრიუსელში, საკმაოდ სერიოზული აქცია იყო მადრიდშიც. Ამ თემაზე შემოგვერთება ჩვენი კორესპონდენტი ქეთი ქარდავა, რომელიც ახლა სტრასბურგში იმყოფება. Ქეთი, მოგესალმებით. Ერთი თვის წინ თუ სწორად მახსოვს, ასევე Strasburgში სერიოზული და მასშტაბური აქცია იყო. Მოდი, როგორ დაიწყო ეს პროტესტი, ფერმერების პროტესტი? Პირველ რიგში მოუყვეთ ჩვენ მაყურებელს და რამ გამოიწვია მათი შეშფოთება? Tractorebis marshi, fermerebis ucmaqopileba, romansats dominos efekti khonda Eurokavshiris zalyan bevr tsevr kveqanashi da moitsva organizatsia ert-ert mtavar prioritetad aris ekhla am sakitkhis mogvareba problemis gadaqra, vinaidan unda aginishnos rom bevr kveqanashi Eurokavshirshi tsels aris archevnebi, magalitad adgilobrivi archevnebi aris 17 aprils Polonetshi, sadats aktsiebi mimdinareobs, Europarlamentshits aktsie არჩევნები არის ივნისში, ამიტომ პოლიტიკოსები ამბობენ, რომ ეს პრობლემა უნდა გადაიჭრას, ფერმერები ამბობენ, რომ მათი ხმა არ ესმით ევროკავშირში. Აქციები დაიწყო გასული წლის ბოლოს, დეკემბერში, მაგრამ ვერავინ წარმოიდგენდა, რომ ასეთ მასშტაბს მიიღებდა უკმაყოფილება და ის ტალღა, რომელიც დღეს არსებობს. ფერმერები ამბობენ, რომ არ აპირებენ გაჩერებას 24 საათიან ან 48
ორსაათიან პროტესტზე გადავლენ და უკიდურეს ფორმებსაც მიმართავენ. Ბევრ ქვეყანაში არის ერთი და იგივე სურათი, ანუ ტრაქტორები გამოხავთ და ხდება პარალიზება ცენტრის, მაგრამ ყოველთვის როდესაც საპროტესტო აქცია იმართება ევროპის პოლიტიკურ ცენტრში, ანუ ბელგიის დედაქალაქში, ძაფრად აღიქმება ხოლმე და დიდი გამოხმაურება აქვს. Ასე იყო 1 თებერვალს და ასე იყო ორშაბათსაც. წინა ღამით დაიწყეს მზადება, თქვენ ხედავთ ახლა საპროტესტო აქციის კადრებს ევროპის სხვადასხვა ქალაქიდან. Полицијац емзадебода, мат ркинис ჯებირები დადგეს, მაგრამ ფერმერებმა მაინც მოახერხეს და უპრეცედენტო რაოდენობა ევროპის კვარტალში, სადაც არის ევროპარლამენტი, ევროკომისია და ევროპული საბჭო, გამოიყვანეს 1000 ტრაქტორი. Იყო რამდენჯერმე დაძაბული სიტუაცია, ექსცესები მოხდა, წყლის ჭავლის გამოყენება და ცრემსადენი გაზიც გამოიყენა პოლიცია, ვინაიდან ისროდნენ კვერცხებს და დაწვეს საბურავები. Ანუ აი ამ სურათის და სცენის ნახვა ევროპის დედაქალაქებში არავის არ სურთ, როგორც ამბობენ თავად ფერმერებსაც, რომ ასე მოიქცნენ, მაგრამ სხვა გამოსავალი არ აქვს. ინდივიდუალური პროცესებია შეთანხმებისთვის. ახლა ჩვენ ვიცით, რომ ვარშავაში ხვალ გამართება დიდი სამიტი, სადაც იქნება ამ საკითხებზე საუბარი. საფრანგეთის პრეზიდენტმა იმ ცნობილი გამოფენის შემდეგ, სასოფლო სამეურნეო გამოფენაზე, როდესაც შეიჭრნენ ეს ფერმერები, ელისეს სასახლეში დაიბარა, თუ არსებობს სამკვირაში იქნება ასევე ველოდები შეხვედრას. მაგრამ აი საკითხები თუ არის ჩამოყალიბებული უკვე, რა სითხოვენ კონკრეტულად ფერმერები და საპასუხო პაკეტი რაიმე თუ აქვს რომელიმე ქვეყნის ხელისუფლებას? Კი, ამაზე მინდოდა ზუსტად მეთქვა. Დღეს ფერმერებთან დაკავშირებული თემა პოლონეთის ახალ ამბებს უკავშირდება, ვინაიდან ხვალ იმ სამიტზე, რომელიც მოიწვია პოლონეთის პრემიერ-მინისტრმა დონალდ ტუსკმა, იქნება მსჯელობა სწორედ ამ თემაზე. პოლონეთის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ უკრაინის მიმართ პოლონეთის მხარდაჭერა არის ძალიან ძლიერი. პოლონელებმა საზღვარი და კარი გაუხსნეს ლტოლვილებს და მილიონობით ადამიანებს ამიანი შეიფარეს, მაგრამ სავაჭრო მიზნებისთვის პოლონეთი განიხილავს უკრაინასთან საზღვრის დაკეტვას. ტუსკმა განაცხადა, რომ ეს იქნება მტკივნეული ორივე მხარისთვის, მაგრამ იქნება ერთადერთი გამოსავალი, ვინაიდან არ ჰქონდეს დამანგრეველი ეფექტი პოლონეთის ეკონომიკაზე. საქმე ის გახლავთ, რომ ფერმერების ერთ-ერთი უკმაყოფილების ერთ-ერთი მიზეზი არის უკრაინული პროდუქციის ყოველგვარი ტარიფების გარეშე თავისუფლად შემოსვლა ევროკავშირის ტერიტორიაზე, რაც კონკურენციას, როგორც ფერმერები ამბობენ, ისინი ვეღარ უწევენ. ეს გადაწყვეტილება კი ევროკავშირმა გაახანგრძლივა 2025 წლამდე და სოლიდარობის ნიშანია. ამიტომ ახლა სწორედ ამან შექმნა პრობლემა და როგორც ტუსკმა დაანონსა, ის დაკეტავს საზღვარს, რაც შეეხება მოლაპარაკებების რესურსს. ჩვენ ხედავთ დემონსტრაციებს ევროკავშირის ბევრ ქვეყანაში, მაგრამ ინდივიდუალური პროცესებია. საერთო ჯამში ისინი მაინც აპროტესტებენ ევროკავშირის აგრარულ პოლიტიკას და ამბობენ, რომ ეს შესაძლებელია. თავარი აქ არის ის მწვანე შეთანხმება, ასე უწოდებენ Green Deal, რომელიც არის ევროკომისიის პრეზიდენტის ურსულა ფონ დერ ლაიენის ინიციატივა და მთავარი დაპირება იყო. Ფერმერები ამბობენ, რომ თუ კი ეს შეთანხმება და ის პუნქტები და რეგულაციები, რაც არის ამ ახალ შეთანხმებაში, სრულად იმპლემენტირება მოხდა, მაშინ ეს ექნება სასიკვდილო ეფექტი ექნება მათზე. მაგალითად, გათვლილი არის 2030-2050 წელზე და მაგალითად 2030 წლისთვის გულისხმობს პესტიციდების და სასუქის იმდონეზე შემცირებას, რომ ის მიწა, რომელიც თითოეულ ფერმერს აქვს, 20% ამ მიწის ბუნებრივ მდგომარეობას უნდა დაუბრუნდეს. Კეთი, ჩაგეწერეთ ძალიან ცოტა დრო. არის თუ არა? ძალიან ცოტა დრო გვაქვს, ამიტომ უნდა კითხო აქვე, რომ საბოლოო ჯამში ის ხელშეკრულება, რომელიც შენ ახსენე და 2025 წლამდეა და რომელიც ძირითადად ხორბალს უკავშირდება, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ადამიანები ამბობენ, რომ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები არის გადასახედი, ეს სერიოზულ საფრთხეს უქმნის ევროპელ ფერმერებს. ანუ არსებობს ამის ალბათობა, რომ ეს საკითხი გადაიხედოს და მათ შორის ეს ხელშეკრულებები. მოკლედ რომ იმპასუხო და დაგემშვიდობებით.
თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება არის მომაკვდინებელი ფერმერებისთვის, ასე ამბობენ ის ადამიანები, რომლებიც დღეს დგანან ქუჩაში და აპირებენ, რომ ეს საპროტესტო აქციები გააგრძელონ, თუმცა ის გადაწყვეტილება, რაც მიიღო ევროკომისიამ, არ გადაიხედება უკრაინასთან მიმართებაში, ეს მარტო ხორბალს არ ეხება, ეხება ხორცს და რძის პროდუქციასაც ასევე. რაც შეეხება კიდევ ერთ თემას, ეს არის მერკოსურის ქვეყნებთან, სამხრეთ ამერიკასთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, რასაც ასევე აპროტესტებენ. ეს ეხება უშუალოდ ხორცს. პოლიტიკური გადაწყვეტილება ევროკომისიამ მიიღო 2019 წელს, ჯერ რატიფიცირებული არ არის, მაგრამ ასევე უკმაყოფილების მიზეზია და ამბობენ, რომ ფერმერები ამბობენ, რომ ისინი არ დაუშვებენ, რომ ეს ხელშეკრულებას რატიფიცირება მოხდეს და ძალაში შევიდეს. რესურსთან დაკავშირებით ორივე მხარე, ასე ვთქვათ, ფერმერებიც და ევროკავშირიც ამბობენ, რომ საკითხი უნდა გადაიჭრას, მაგრამ კონკრეტული წინადადებებით ევროკომისია ჯერ არ გამოსულა, ყოველ შემთხვევაში არ გამოსულა ისეთი პაკეტით, რომელიც დამაკმაყოფილებელი იქნება დღეისათვის ფერმერებისთვის და ისინი იტყვიან, რომ წვეთთ ყველანაირ საპროტესტო აქციას და ვუბრუნდებით ჩვენ სამუშაოს. მადლობა, ქეთი ქარდავას, რომელმაც ევროპელი ფერმერების პროტესტზე გვიამბო. ახლა კი ჩვენ საქართველოში საკვების უსაფრთხოებაზე ვილაპარაკებთ. საშიშია თუ არა ჯანმრთელობისთვის ის, რასაც ჩვენ მივირთმევთ, რასაც ყიდულობთ, რა ხდება კვების ობიექტებში, როგორ კონტროლდება და რა მექანიზმები არსებობს. რასიშირით, რაც მთავარია, ყველას ეს გვაინტერესებს. ქრისტე მარია სურსათის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელის მოადგილე ვასილ ვასილაძე, სამშვიდობისა. მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან. მოდით კონტროლის მექანიზმებით დავიწყოთ. ამოწმებთ თუ არა, რამდენად ხშირად ამოწმებთ და რა შედეგები არის თუ არა საგანგაშო სიტუაცია? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. უნდა აღვნიშნო, რომ პირველ რიგში ალბათ აღსანიშნავია, რომ გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო არის პოლიტიკის განსაზღვრელი და მისი ძირითადი პრიორიტეტი არის სურსათის უნებლობის უზრუნველყოფა და მომხმარებლის ინტერესების დაცვა. ხოლო სურსათის ეროვნული სააგენტო არის განმახორციელებელი სტრუქტურული ერთეული. თამამად შეიძლება ითქვას, რომ დღეის მდგომარეობით საქართველოში სურსათის უნებლობა საკმაოდ მოწესრიგებული არის და საგანგაშო მდგომარეობა ნამდვილად არ არსებობს. ამის მაგალითად მე მოვიყვანდი გასული წლის სტატისტიკას. 2023 წელს სააგენტომ 33,000-მდე სახელმწიფო კონტროლი განახორციელა და სამართალდამღვევა მხოლოდ 3,878 შემთხვევაში გამოიკვეთს. ანუ 10% განახორციელო კონტროლი რას სამართლებს? სურსათის უნებლობის ბიზნეს ოპერატორებთან. აქ იგულისხმება ყველა მიმართულების ბიზნეს ოპერატორები, მათ შორის ცხოველთა სასაკლაოები, საზოგადოებრივი კვების ობიექტები, ნებისმიერი სახის მაგალითად ქსელური სურსათის ავეჭრო ობიექტები და ასე შემდეგ. კი ბატონო, ანუ თქვენ ამბობთ, რომ დაახლოებით 10%-ში იყო დარღვევები. მოდით სიმძიმეზე მოგვიყვეთ. აი, ყველაზე მძიმე დარღვევა რა შეგხვედრიათ და რა რეაგირება განკეთებით? დარღვევა თვითონ შინაარსობრივად ყველაზე მძიმე დარღვევა სურსათის უნებლობის მიმართულებით, ეს არის კრიტიკული შეუსაბამობა. განმარტება არის ის, რომ გულისხმობს იმას, რომ შეუსაბამობა, რომელიც ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას უქმნის საფრთხეს. საფრთხე შეიძლება იყოს სამი სახის: აქ არის ქიმიური, ბიოლოგიური და ფიზიკური საფრთხე. როდესაც ჩვენ საუბრობთ კრიტიკულ შეუსაბამობაზე, ბიზნეს ოპერატორს როცა უფიქსირდება კრიტიკული შეუსაბამობა, ჩვენ უჩერებთ საწარმოო პროცესს და ვაჯარიმებთ ფულადი ჯარი. აი, ყველაზე პრობლემური რა შეგხვედრიათ? კრიტიკული შეუსაბამობა უკვე პრობლემური არის. აი, მაგალითად შეხედვით რესტორანში, რა თქმა უნდა, კი, უჩერებთ საქმიანობას და ვაჯარიმებთ. ასეთი ამ 3,878 ჯარიმი და რა თქმა უნდა იყო, როგორც კრიტიკული შეუსაბამობა, იყო ასევე მაგალითად დოკუმენტური დარღვევა, რომელიც ეტიკეტირების არასწორად განთავსებას გულისხმობს მაგალითისთვის და ყველა შემთხვევაში სააგენტომ განახორციელა შესაბამისი მონიზი. ეტიკეტირების არასწორად, უფრო სწორად ეტიკეტირების დარღვევა გულისხმობს იმას, რომ დაუშვათ ვადა ქონდა რაღაც და შესაბამისად გადაწიეს მასალა. ან არასათანადო ინფორმაცია იყო მითითებული ეტიკეტზე და მომხმარებელი შედიოდა შეცდომაში. თქვენ ასევე ისიც იკითხეთ, აი, როგორი არის ზოგადი მდგომარეობა, ხო, ქვეყნის მასშტაბით და როგორი არის ტენდენცია. 2023 წელს ჩვენ შეგვიძლია შევადაროთ 2022 წელი. 2022 წელს 23-თან შედარებით უფრო ცოტა სახელმწიფო ნაკლები სახელმწიფო კონტროლი განხორციელდა და ჯარიმები უფრო მეტი იყო. ანუ
statistica și da dinamica și tu șeuhedauți, le bis mihedvit. Sahem tipo controli metia, da jarime binac, le biaris. Este pilda pe miutite, simasrom, treist gomareubit, situația gaumdjobe se vuli. Ase eu imasa zgetuit rom, sagentos, tweet mizani, araris, jarime bi, cuen upromet recomandacia zgaucem, tuidre magalita, sa jarimu sancția, da zustat am recomandacia bi, sapuzoze, business sector, ia umdjobe se, tau isakmianuba. Se recomandacia, șeizdeba ihos, rogurt, infrastructura. Turismul martulebit, ASEO 6 de baihos, magalitat sistemul rigaum jobe se vizda, sistemul rigaum jobe se va, tu ai albat gaigoniat, haspis sistem asta în dacă ușire vizda, sascoebi subiecte, biromlebit, șuentus, hoelastu, zalien, sa intereso temaris, dreiz gomareubit, hoelastu, sazugadoebi, coebi subiecte, valde buliero, tavi, sac armo, proces și condes, da ne vii haspis standard. Nu e nachetep, tu ai sac, mesrat, salia, guaharep, sahlo, uitharet, șuera uplebebi, guaghdara reagire pe șeizleba, ma uahtinut, magalitat. Tu romelime, magazie, stau șot, nahero, ar stau rotar, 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 მოხმარებლის როლი სურსათის უნებლობაში არის ძალიან დიდი. Სააგენტო, ვერც ერთი ქვეყნის სააგენტო ვერასდროს ვერ შეამოწმებს ობიექტებს 100%-ით. Ანუ მთელი ქვეყნის მასშტაბით ვერც ერთი ქვეყანა ვერ შეამოწმებს ყველა ობიექტს. Შესაბამისად, მოხმარებლის ხარეს რჩება რაღაცა დოზით ვალდებულება, რომ ასევე იყოს მაკონტროლებელი თვითონ. მოხმარებელმა პირველ რიგში უნდა იცოდეს მაგალითად სასურსათო მაღაზიაში, რომ ყურადღება მიაქციოს ეტიკეტს, ვადა გასულია, არის თუ არა მასზე დატანილი informația că îți poate tu ariș cartula dat seria tu arăda așa și îndic magram restaurant și îmi trăiesc rodisat magalita ce n-a gătit armugui zone ba tau își supla ce gulia dau reco tutmeti nolerce romelizari sagentos cheli xazi da uzda ot xatia regim și ce ni operatori bi rebuloben șet robine basta șarșan da axlobit ot xiata șet robine ba iko șemosuli cuela madganze gaket reagire ba da ასევე საინტერესო ის არის რომ რეაგირების შემდეგ წერილობით ეცნობება შემტყობინებელს. ხო, საინტერესოა, მაგრამ ჯარიმებს რაც შეეხება, მოდი ვისაუბროთ ჯარიმებზე. Რამდენად სერიოზულია ჯარიმები, რამდენად ეს უქმნის დისკომფორტს კომპანიებს და შემდეგ ისინი რამდენად ცდილობენ რომ გამოასწორონ ეს პრობლემა რაც აქვთ. Ჯარიმასთან ერთად, მაგალითად კრიტიკულ შეუსამებაზე თუ ვისაუბრებ, ჯარიმაზე უფრო მეტად მტკივნეული არის საწარმოო პროცესის შეჩერება. Ჯარიმა შეიძლება იყოს 1000 ლარი, მაგრამ თვითონ ობიექტი, რომელსაც 1000 ლარი, რომელიც 1000 ლარი დაჯარიმდა, შეიძლება იყოს რამოდენიმე ათეული 1000-ის ბრუნვის მქონე და მისთვის ეს 1000 ლარი არ იყოს იმდენად მტკივნეული. Თუმცა საწარმოო პროცესის შეჩერება იმ კონკრეტული დარღვევის აღმოფხვრამდე ეს უკვე სხვა მიდგომა არის და მისთვის ეს ნამდვილად მტკივნეულია და საბოლოო ჯამში ჩვენ ყველა შემოწმების ინფორმაციას ვასაჯაროვებთ გრადაციის მიხედვით, ანუ გააჩნია სიმძიმეს და კვარტლური შედეგებიც კი ქვეყნდება ჩვენ ვებგვერდზე და მოხმარებელი არის ყველაზე დიდი შემფასებელი საბოლოო ჯამში. Ისიც ვიხარით, რამდენად ახლოს ვართ ევროპულ სტანდარტებთან, როგორ მივიწევთ წინ სწორედ იმ მიმართულებით, რომ ისეთივე დაცული იყოს საქართველოში სურსათის ბაზარი, როგორც ეს ხდება სწორედ ევროკავშირის ქვეყნებში. DCFTA-ის ფარგლებში 200-მდე საკანონმდებლო აქტი არის, რომელსაც ქართული კანონმდებლობა უნდა დაუახლოვდეს, 129 უკვე დაახლოებული არის, დარჩენილი ლიარის ნაწილი და მაგალითისთვის მოვიყვან ერთ-ერთ რეგულაციას ქართული კანონმდებლობით, ეს არის საქართველოს მთავრობის დადგენილება ნომერი 22, რომელიც გულისხმობს ცხოველური წარმოშობის სურსათში აკრძალული ვეტერინარული პრეპარატების კონტროლს და ეს პირდაპირ კავშირში არის ანტიმიკრობულ რეზისტენტობასთან, ეს იმას ნიშნავს, რომ მაგალითად ცხოველებში თუ გამოიყენება ეგრეთ წოდებული ანტიბიოტიკები, ის შემდგომ გადმოდის ადამიანის ორგანიზმში და ეს ამას მთელი მსოფლიო ებრძვის. Შარშან ჩვენ ავიღეთ 1296 ნიმუში და დარღვევა იყო მხოლოდ 44-44 შემთხვევაში, რაც არის 3.4% და ჩვენი ევროპელი კოლეგებისგან, ევროპელი ექსპერტებისგან დადებითი შეფასებას დავიმსახურეთ, რომ ესე იგი საქართველოს სურსათის ეროვნული სააგენტოს კონტროლის მექანიზმები იმ დონეზეა მოწესრიგებული, რომ აი ეს შედეგი დაიდო 2023 წელს. Მადლობა ინტერვიუსთვის, ვასილ ბასილაძე, სურსათის ეროვნული სააგენტოს უფროსის მოადგილე იყო ჩვენი სტუმარი. Იმედი ლაივით დღეს ამით გემშვიდობებათ. ბრუნდებით ხვალ 23 საათს. Thank you.